შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის თემაზე გამოცხადებულ ჟურნალისტთა ნამუშევრების კონკურსის გამარჯვებულები დაჯილდოვდნენ დღეს 4 ჟურნალისტი სამ კატეგორიაში დაჯილდოვდა. წარმოდგენილი იყო 77 ნამუშევარი. საუკეთესო სატელევიზიო სიუჟეტის კატეგორიაში ორ გამარჯვებულ შორის იყო გიორგი გვიშიანიც. პროექტი ხორციელდება მეორე წელია და მისი ერთ-ერთი მიმართულება საზოგადოებაში არსებული სტიგმისა და დისკრიმინაციის მსხვერპლი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ არის დამკვიდრებული. დღეს ჩვენ დავაჯილდოვეთ ჟურნალისტები და ამით კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვით იმას, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხები, რომელშიც საზოგადოებას ცნობიერების ამაღლება სჭირდება. შედეგით, რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ გავიმარჯვე და ფაქტი სახეზეა. ეს იყო საუკეთესო ტელერეპორტაჟის ნომინაცია, სადაც მე და ერთი ჩემი კოლეგა გავიღეთ ეს ერთი სიტყვით პრიზი. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებზე ძალიან ბევრი რეპორტაჟია გასაკეთებელი, იმიტომ რომ ეს პრობლემა მოგვარდეს ამ ქვეყანაში. ასეთი ყო ახალი ამბები ამ დროისთვის, კურიერი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება დროებით.